ტიტეს მიმართ. თავი პირველი. პავლე, ღვთის მონა და იესო ქრისტეს მოციქული, ღვთის რჩეულებს რწმენით და ჭეშმარიტების შეცნობით ღვთის მოსაობის შესაბამისად. საუკუნო სიცოცხლის იმედით, რომელიც აღუთქვა უტყუარმა ღმერთმა უწინარეს საუკუნეთა, ხოლო თავის დროზე გამოაცხადა თავისი სიტყვა ქადაგებაში, რომელიც მომენდო მე, ჩვენი მაცხოვარი ღვთის ბრძანებით. ტიტეს ნამდვილ შვილს საერთო რწმენაში მადლი, წყალობა და მშვიდობა მამა ღმერთისაგან და ჩვენი მაცხოვრის ქრისტე იესოსაგან. იმისათვის დაგტოვე შენ კრეტაში, რომ დაასრულო დაუსრულებელი და დააყენო ყველა ქალაქში ხუცესები, როგორც მე დაგავალე, თუ არის ვინმე უმწიკლო, ერთი ცოლის ქმარი, ჰყავს მორწმუნე შვილები, გარყვნილებასა და ურჩობაში ბრალდაუდებელნი. ვინაიდან ეპისკოპოსი უნდა იყოს უმწიკლო, როგორც ღვთის გამგებელი, არა თვითნება, არა გულფიცხი, არა ლოთი, არა მოჩხუბარი, არა ანგარების მოყვარე, არამედ სტუმართ მოყვარე, კეთილის მოყვარული, აზრიანი, მართალი, წმიდა, სარწმუნო სიტყვის მიმდევარი მოძღვრების მიხედვით, რომ შეძლოს საღი მოძღვრებით შეაგონოს და დაარწმუნოს მოკამათენი. ვინაიდან ბევრია ურჩი, ყბედი და მატყუარა, განსაკუთრებით წინადაცვეთილთაგან, რომლებსაც უნდა აეკრათ პირები, ისინი რყვნიან მთელ სახლებს, ასწავლიან, რასაც არ უნდა ასწავლიდნენ სამარცხინო ანგარების გამო. ერთ-ერთმა მათგანმა, მათმავე წინასწარმეტყველმა თქვა: კრეტელნი მუდამ ცრუნი არიან, ბოროტი მხეცები, უქნარა სტომაქები. ეს მოწმობა სამართლიანია. ამ მიზეზით ამხილე ისინი მკაცრად, რათა ისინი საღნი იყვნენ რწმენაში. ყურად არიღონ იუდეველთა ზღაპრები და იმ კაცთა მცნებანი, ვინც განერიდა ჭეშმარიტებას. წმიდათათვის ყველაფერი წმიდაა, ხოლო წაბილწულთა და ურწმუნოთათვის არაფერია წმიდა, არამედ წაბილწულია მათი გონებაც და სინდისიც. ისინი სიტყვით აღიარებენ ღმერთს, საქმეებით კი უარყოფენ, ვინაიდან საძაგელნი და ურჩნი არიან და უარგისნი ყოველი კეთილი საქმისათვის. თავი მეორე. შენ კი ილაპარაკე ის, რაც შეჰფერის საღმოძღვრებას, რათა ბერი კაცები იყვნენ ფხიზელნი, ღირსეულნი, აზრიანნი, საღნი სარწმუნოებაში, სიყვარულში, მოთმინებაში. ასევე მოხუცი დედაკაცებიც, ქცევით ღირსეულნი, არა ცილის მწამებელნი, არა ღვინის მონანი, არამედ სიკეთის მასწავლებელნი. რათა ასწავლონ ყმაწვილ ქალებს, უყვარდეთ ქმრები, უყვარდეთ შვილები. იყვნენ აზრიანნი, სუფთანი, სახლზე მზრუნველნი, კეთილნი, თავიანთი ქმრების მორჩილნი, რათა არ იგმობოდეს ღვთის სიტყვა. ჭაბუკებსაც შეაგონა, რომ თავშეკავებულნი იყვნენ. ყველაფერში გამოიჩინე თავი კეთილ საქმეთა ნიმუშად, მოძღვრებაში შეურყვნელობა, სიდინჯე. სიტყვა ნათელი, უკიცხველი, რათა მოწინააღმდეგეს შერცხვეს და ცუდი ვერაფერი თქვას ჩვენს. მონები თავიანთ ბატონებს დაემორჩილონ ყველაფერში, ასე ამოვნონ, სიტყვას ნუ შეუბრუნებენ, არაფერი მოიპარონ, არამედ გამოიჩინონ სრული ერთგულება, რათა ყველაფრით შეამკონ ჩვენი მაცხოვარი ღვთის მოძღვრება. ვინაიდან გამოჩნდა ღვთის მადლი, ყველა ადამიანის მხსნელი, ჩვენს დასამოძღვრად, რათა უარყოთ უხთოება და ამ ქვეყნიური გულის თქმანი და ვიცხოვროთ ამ წუთის სოფელში აზრიანად, სიმართლით და ღვთის მოსაობით. მოველოდეთ ნეტარ სასოებას და ჩვენი დიდი ღვთისა და ჩვენი მაცხოვრის ქრისტე იესოს დიდების გამოჩენას, რომელმაც თავი დაასდო ჩვენთვის, რათა გამოვესყიდეთ ყოველგვარი ურჯულოებისაგან და განეწმინდა თავისთვის რჩეული ხალხი, კეთილი საქმეების მოშუქლე. ეს ელაპარაკე, შეაგონე და ამხილე მთელი ძალით, ნურს ნურვინ უგულებელ ყოს შენ. თავი მესამე. შეახსენე მათ, დაემორჩილონ და მოусმინონ გამგებელ და ხელისუფალთ, მზად იყვნენ ყოველგვარი კეთილი საქმისათვის. არავინ დაძრახონ, იყვნენ მშვიდობის მოყვარენი, შემწყნარენი, იჩენდნენ სიმშვიდეს ყველა ადამიანის მიმართ. ვინაიდან ოდესღაც ჩვენც ვიყავით უმეცარნი, ურჩნი, გზააბნეულნი,
სხვადასხვა გულის თქმათა და განცხრომათა მონები, ცხოვრობდით ღვარძლით და შურით, ვიყავით საძულველნი და ერთიმეორის მოძულენი. ხოლო როცა გამოჩნდა ჩვენი მაცხოვარი ღვთის სახიერება და კაცთმოყვარეობა, მან გვიხსნა არა მართალი საქმეების გამო, რომლებიც ჩვენ ჩავიდინათ, არამედ თავისი წყალობით, ხელახლაშობის განბანითა და სულიწმიდის მიერ განახლებით, რომელიც უხვად მოგვეფინა ჩვენი მაცხოვრის იესო ქრისტეს მიერ, რათა მისი მადლით გამართლებულები გავხდეთ საუკუნო ცხოვრების მემკვიდრენი, რისი იმედიც გვაქვს. სარწმუნოა სიტყვა. მე მსურს რომ შენ მტკიცედ იდგე ამაზე, რათა ღვთის მორწმუნენი ცდილობდნენ კეთილი საქმეების კეთებას. ეს კარგი და სასარგებლო ადამიანისათვის. მოერიდე სულელურ პაექრობას, გვარტომობას, კინკლაობასა და დავას რჯულის თაობაზე, ვინაიდან უსარგებლო და ფუჭია. წვალებელს პირველი და მეორე შეგონების შემდეგ გაერიდე. იცოდე რომ ასეთი კაცი გაირყვნა და სწოდავს, მისმავე თავმა დაასდო მსჯავრი. როცა გამოგიგზავნე არტემას და ტვიქიკოს, გამოეშურე ჩემსკენ ნიკოპოლის, ვინაიდან იქ ვირჩიე დაზამთრება. დააჩქარე მათ გზაზე რჯულის მცოდნე ზენასი და აპოლო, რომ არაფერი აკლდეთ. ჩვენიანებმაც ისწავლონ კეთილი საქმეების კეთება უკიდურეს გასაჭირში დასახმარებლად, რათა უნაყოფონი არ იყვნენ. ყველა ჩემთან მყოფი მოგიკითხავს შენ, მოგითხრა, ვისაც უყვარვართ რწმენაში. მადლი თქვენთან ყველასთან. ამინ.